كسبت تيتر شيخر. تمام كامر جوبت شو دبا რამე ინტერეს თქვენი აზრი მაინტერესებს ციფრულ თეოლოგიასთან დაკავშირებით. ანუ 2017 წელს როგორც მოგეხსენებათ, შეიქმნა ასე ვთქვათ რელიგიური მოძრაობა სახელწოდებით მომავლის გზა, რომელიც ღმერთად აღიარებს ხელოვნურ ინტელექტს და მისი ასე ვთქვათ ამ ეგრეთ წოდებული რელიგიის ფუძემდებელი გახლავთ ენტონი ლევანდოვსკი. ამ ასე ვთქვათ პროტოტიპს და რელიგიას ეგრეთ წოდებულს ყავს როგორც ასე ვთქვათ თანამოაზრეები და ალბათ მიმდევრების ბჭყალებში, ისევე ასე ვთქვათ სერიოზული მოწინააღმდეგეებიც და მათ შორის არის ილონ მასკი, რომელიც ასე ვთქვათ ეწინააღმდეგებოდა როგორც ამ ეგრეთ წოდებულ რელიგიას და ზოგადად ხელოვნური ინტელექტის როლის გაზრდას კაცობრიობის ყოველდღიურობაში და ზოგადად ისტორიაში. ასევე ის ეგრეთ მიიჩნევდა ამ ყველაფერს ერთი შეხედვით კერპთაყვანის მცემლურ კონცეფციად. თქვენი აზრი მაინტერესებს, რამდენად ასე ვთქვათ იზიარებთ ილონ მასკის ამ შეხედულებას და თქვენ არ გეთიშეთ კონცეფციებში დარჩეს? კი ბატონო, შესანიშნავი კითხვა იყო ერთ-ერთი მოულოდნელი ჩემთვის და აი ძალიან სასურველი კითხვა, იმიტომ რომ მე ახლა ვეცდები რომ ილონ მასკს ესა თავის პასუხი არ ვიცნობ სამწუხაროდ, რაც შეეხება ხელოვნურ ინტელექტს. მაქვს ამაზე მომზადებული პასუხი, ცოტა იმპროვიზაციასაც მივაყალიბ. დაუკვირდით, ასეთ მინდა ხაზე ხართ ხო? დიახ, დიახ, ისმენთ. თქვენ სახელი თუ შეიძლება? საბა. საბა. საქართველოში არის ესეთი მიმდინარეობა, ჩემი მეგობარი კოტე ფხაკაძე, ცნობილი ალბათობის კათედრის თეორიის კათედრის გამგის შალვა ფხაკაძის შვილი გახლავთ და ერთ-ერთი ასეთი ენს კალბათოვი იღებდა, მე მგონი მოაწილებას ამ გრანტებით ფინანსდებოდნენ თეორიული ხელოვნური ინტელექტის ასე დანერგვის პროცესში. მაგრამ როგორც ყოველთვის ხო, მე შეიძლება ახლა აიგივე ასეთივე სტილის არგუმენტაციის მოყვანის იმედ მარტივი ამაზე პასუხი, რომ მე თვითონ აი პოლემიკის საგანი არ გამოიწვიო სამან. თუ ციფრული ახსენეთ თქვენ ხო, ხა ციფრული ჩვეულებრივი ერთ ნოლების და ერთების ერთობლიობაა ხო უჯრაში და ეს თვითონ ავტომაგნიტურ დონეზე არის, იმპულსი არის და არ არის ხო, ხვდებით? და მე აქედან წარმოიქმნება ალგორითმი. ხა თქვენ წარმოიდგინეთ, დაუკვირდით, გავყოთ სიტყვა ხელოვნური და სიტყვა ინტელექტი. მოდით ახლა შევაფასოთ, ინტელექტის არსი რა არის? საერთოდ რა არის ინტელექტი? ძალიან რთული იქნება ამაზე ამომწურავი პასუხის გაცემა. ჩვენ ვეძახით გონებას და აზროვნებას ინტელექტს, ხო? დიახ. რაც უფრო აზროვნება უფრო ლოგიკურია, რაც უფრო უთეთ კავშირები და აი ეს მოვლენების, რაც ახლა თუ უყურებთ განაცემას, ექსპერიმენტული მოვლენების ლოგიკურ კავშირებზე რო საუბარი, აქედან აღიქმება აი იქ, ხო? ინტელექტუალურ დონე, ხო? ადამიანის ასე უწოდებენ. მათ შორის ემოციური მდგომარეობაც ითვლება ინტელექტში, ხო? სტოპ, აი ახლა ეგ ცოტა საკამათოა. ემოციური მდგომარეობა ინტელექტი ვერანაირად ვერ შეიძლება იყოს. არ თუ არ ყოფ, მაგრამ ნუ მეცნიერამდეგები, რა შუაში ხა გონებასთან ემოცია. თუ ემოცია გავლენას ახდენს გონების, ესე იგი, დასკვნებზე და შედეგებზე სხვა თემა. დიახ, ამაზე მქონდა. მაშინ ესეც გონისფერი ყოფილა. და ემოცია არის უფთა ქიმია ამ დროს. გონი კიდე აბსოლუტურად ამოსულია ყველანაირი, ესე იგი, შეგრძნებითი და სენსორული, ესე იგი, პრინციპებიდან. მიხვდეთ? დიახ. ხო, რელიგია უფრო ჟორს მიდის. გონებას სულთან არ აკავშირებს. გონისფერი უფრო მშვენიერია. ესეთ ამას ბოლოს გეტყვით. გავაგზავნოთ ესე გასაგებია, ხო, ინტელექტი რა არის? ესე გონების მოქმედების სხვადასხვა შეფასებითი კრიტერიუმი, ხო? დიახ. ზოგს მეტი აქვს, ზოგს ნაკლები. ეხლა ხელოვნური რა არის? ხელოვნური ნიშნავს, რომ ესე ჩვენი ხელებით არის გაკეთებული ბუკვალა გავარეა, ესე არ დაგვწინონ ამაზე, მე მგონი, ძალიან კარგად მოსის ხელოვნებაში. რას ნიშნავს ხელოვნება? ხელით შექმნილი, ანუ ჩვენი შემოქმედება. ჩვენი ადამიანების, ხო? ხო? ალო. დიახ, დიახ, ისე. ხო. ესე იგი, ჩვენ გამოდივართ შემოქმედები. ესე ინტელექტს ვქმნით ჩვენ თვითონ. გაიტიშა.